მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ რობლოქსში 99 დღე ტყეში ვისთან ერთად? ანასტასიასთან ერთად. რა თქმა უნდა და პირველი ანასტასია რაც უნდა ვქნათ, უნდა დავჩეხოთ ხეები. ამაში უნდა ჩავდოთ აი ხეები, აი ხო, ამაში რა. წამოდი ხეები დავჩეხოთ პირველ რიგში. ეს ასე წავიდა. მე სიკვდილს ვაჭერ. მე სხვა არ შენ სხვაგან ქენი ხო, უფრო კაი იქნება. და ნახე აქ ვიღაცები ადამიანები არის გამოკეტილი და უნდა მოვძებნოთ. ხო, ზოგი ხო. და და თუ რომ მოვა, მთავარია თუ არა, ეგა ვირი. ვირი? აა ხო. ეგ რომ მოვა მთავარია ფრთხილად ვიყოთ. ხე რატო არ დათესე? როგორ არა აი, მაგ დავთესე არა მოვტეხ. ა პროსტა ჩანთაში დავილაგე რომ ყველა წამომეღო. გინდა? ეს უნდა მოვკლათ რომ საჭმელი ქონდეს მაპატიე კურდღელო. აქ თუ ჩავყრით ნახე, აი გვექნება ბევრი ხე და რაღაცების დაქურავთა შეგვიძლია. ხო. და მოდი ჯერ აი ეს გავაკეთოთ, რომ კაი იყოს, ხო? ხო. სულ შემდეგ ლეველზე გადავედით. ხო. სახლი! სადაა სახლი? აი ფრთხილად. შემდეგი ლეველი რა არის? ლეველს არავინ არაა. ხო, მეგობრებო, დაალა იქე და გამოიწერე დარხი ანასტასია ცოტა ხმამაღლა ილაპარაკე. კაი, ტყუიად ყოფის. ჩავიდოთ. მოიცა, მოიცა, არ ჩაიდო, არ ჩაიდო. ო, ჩავიდე. კაი, ჩაიდე შენ წამოიღე, ეცოდი არ შეხვიდე ჩემ გარეშე. იცი საიდან შევიდე? აი, გაღე. ფრთხილად. აქ არაფერი არა, ვიცი. სათევზაო ისა. სახელი დამავიწყდა. ანკესი. ვერ აიღებ. აიღე? ხო, არა, ვერ ავიღე. ე დავარდა. სო, ავიღე, აი მაქვს ანკესი. მეც. მერე ვითევზაო და თევზებიც გვეყოლება. რა არის? ვთეზაობ. წამოიქიეთ ეხა სახლისკენ. ეს რა არის? ვა, ტელეპორტი! რა არა, არ გინდა რა გამო. კაი, მოდი, საერთოდ არ შევედით. მე ვთეზაობ. შემდეგ ეპიზოდში შევალთ მანდ. ხო. მანდ ტელეპორტში, შემდეგ ეპიზოდ. ვაიმე! აუ, კიდე კაი სინა. ვაიმე, ხეები დაგვჭირდება, თორე ანუ ვერ შევაშინებთ ხო. რა იმას. დროზე ხეები ის მოწერე. დამეხმარე რა. მე აი გეხმარები. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ. გამოიწერეთ. არხი და სულ აი კურდღელი იქითაა. კაი, ოღონდ შეწვი. დილას მოკლეთ. ოღონდ შეწვი. თუ არ შეჭვავ, თუ არ შეწვავ, გული აგერევ. მოვიდა. მოვიდა. მეგობრებო, ხედავ. ავიკიდოთ ნაჯახი. მოდი აქ! მოდი აქ! კაი, არ გაყვე. გაიქცა, ვაიმე, რა სახე ქონდა? შეიძლება დამეხმარო კურდღლის მოკლაში. კი, კი, მოიცა სიბნელეა. სო, ესეც გავაძლიერეთ. ეხა მოდი აი აქ. ეხა რა უნდა ვქნათ, ანუ მანდ ჩავდებთ რა მოხდება მერე დამავიწყდა. ანუ ნივთები, ანუ ბევრი ხეები შევაგროვ და ყველაფრის აა, ხო. რაღაცებს დავქრავთათ. ხო. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ხო. აუცილებლად, ხო? აუცილებლად, კი. აქ რაღაცა დათესა. სო, აი ხეები მომაქვს. აი ხა საჩადობა. აუ შეიძლება ორი მე შეჭამ თუ შენ შეჭამო. საჭმელი არ მინდა მე. ნახე. აი, რამდენი რაღაც უნდა ეს დავკრაფტო? ეს რა არის? ეს რა არის თუ იცი? რა იცი მოკლა? სად უნდა ჩავდო? გოგო. კაი, დაიცადე მოკლა და დაგეხმარები რა. კაი, მანქანა ხეებს ვიღაც ადამიანია! აა ეს გვეხმარება ჩვენ ნახე, აი აქ რაღაცების ყიდვა შეგვიძლია. რანაირად ვიყიდო? კაი, დღე მეორე. არა, ტასე ერწო დამეხმარე აქ. სად წავიღო ეს ხე? არ აღარ აი აქ მახსოვს. შეყარე. მაგ ვერ ვყრი. იცი? აი ეგრე უნდა ჩაყარო. კაი, ეწოდი. მოდი მე ავიღებ რა. მერე არ გაფუჭდეს. არ გაფუჭდება, ვიცი, ნახე, ხეს ხედავ? ეხა შეგვიძლია რაც გინდა იყიდე, ხო ჯერ არა, არ შეგვიძლია. მე არ შემილია. აი ერთი ხე მაქვს. აი სო, სამი ხე მაქვს. ჩამეყარა. მოდი კიდე დავთესოთ, იმას ვქნათ და რა ქვია, გავტეხოთ ხეები და ლოგინის დაკრაფტვა შეგვეძლება. რაღაც სახლია იქით. ეგ ისაა და ფანარები იქნება და შევანათოთ იმას. ხო, მიდი ავიდეს. ფრთხილად. ხო, რომ აი ამ თამაშით მგელებიცაა მეგობრებო, ვინც არ იცით. ეწოდი, არ გააღო, არ გააღო. კაი, გაგიღო? მე გავაღებ, ეწოდი. მე ვაღებ. გავაღე უკვე. ეს რა არის? ე. კაი, ეგ მეორე ჩასადებია, თუ გვინდა შენი იყოს. კაი, როგორ ავიღო? შენგა გოგო. მე ავიღე შემთხვევით. ეს რა არის? დამიგდე რა. ვერ დაგიგდებ. როგორ ვერ აი? აუ, ვერ დამიგდებ ხო? ბანძობა რა. კაი, არა უშავს რა. კაი, წავედით კიდე რაღაცა საფლავი. სადა? ე. და იქ თუ ჩუდავი? და აქ სახლია რაღაც. <gasps> ჩესტი! მოიცა, სად მიდიხარ? აუ. დამელოდე. ის ჩაქვრება, ხანძარი ჩაქვრება. ო ნაჯახი მე მინდა. მოიცა, არ გამიღია, დამელოდე. აუ მე მინდა. აუ ორი ნაჯახი დეს. ე რატო წამართ? აა, ჩემია. ორი. და სოკოს სახლი და კიდე მოდი ეს მოვკლათ. დაიცა, კიდე რაღაცეებია ბიჭო. ხო, ეს მოვკლათ კურდღელს. კაი, აქ არის ფერადი და დამეხმარე. კაი, მოდი აქ. კაი, ორი ხორცი გვაქვს. არ გინდა, წამოდი, წამოდი, წამომყევი, დამაცადე, ორი ხორცი გვაქვს. კიდე რაღაც კიდე კურდღელი, მოიცა. ხდება რა. გოგო, ცეცხლი ჩაქვრება, წამოდი. არ ჩაქვრება. რამდენი ისინი არის? მოდი ავიდეთ, ფანარებიც იქნება. დაიცადე, დამეხმარე, ვერ ვიღებ ხო? რაღაცა ხდება. რა ხდება? წამოდი ჩვენ ბაზაზე მალე. ცოტა ხმამაღლა არ ისმის შენი ხმა. ხმამაღლა. ეს რატო შეტრიალდა? არ ვიცი. გვაქვს რა. გოგო, ხე გვინდა მალე. დაღამდა თან, აუ დაგვერხა. ხეები ახლოს არ არის. აი ერთი ხე, მიდი მალე. მოდი შენ სხვა მოტეხე. მე წამოიღე, წამოიღე. დაიც. რა ხდება? მალე, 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 მალე. ეგრე რატო? უფრო ბევრს აიღებ. კურდღელი გამექცა. მოდი აქ. აუ, წამში ძალიან ლოუ ვარ. შევწვავ, შევწვავ დამელოდე. ჩაყარე რა, კიდე კურდღელი. ვაიმე დამივარდა ერთი. ჩვენ რა ახლოსაა ჩვენთან. შო შეიწვა ერთი, მოდი. ვაიმე რა შორს. ორი შეიწვა უკვე, მოდი. და მესამე შეიწვა და მეოთხესაც შევწვავ ეხა. ვა! შო, მოდი შეიწვავ ჭამოთ. იშველეთ. შევჭამე. ჭამე, მიდი. დეცა. და ორი შენ მიდი. მე ხანამდე დავიტარე. ოპა, ჭამოთ. ვა! ჭამე, მიდი. ვაიმე? რა ხდება? საიდანაა? საიდანაა ხმები? ჭამე გოგო ჯერ მოკვდები. აღარა მაქვს, აღარა. აა. წამო ხეებზე მალე. აქ კიდე ხორცია. ე. წამოდი ხორცი. ე, ეს სტაფილოები. ო რა მაგარი. აუ, სტაფილო შევჭამ რა. კაი, მიდი, აი დათესლებია აქ სადღაც. მოიცა? სამშია მინდა გითხრათ. ჭამე მე. ვა ბაჭია. წავედი ხა. განთენდა. გათენდა მესამე დღე. კაი, მოდი ახლა რამე ნივთის დაქვრა რო შეგვილადეს, აი აქ ჩავყაროთ რა. მეგობრებო, ისე რა ქვია, გამოიწერეთ არხი აუცილებლად ჩვენი თხოვნა. მესამე დღე. ლოგინის დაკრვა თუ არ ცოტა და შეგვიძლია. ეს რა არის? სადადო? ე, აქეთ რაღაც სახლია. თოვლი? ბაყაყი მკლავს? მოკვდი ბიჭო, აი ეგრე. ამის ხორცი შევჭამოთ. მე მოვკალი. აუ, წრე ეს რა არის? What? აი ო, რამდენი რაღაცა! ყველაფერი წავიღოთ, აი ეწოდი, ეწოდი, ჩაილაგე შენც. ვახ, დამედო ნახე შემთხვევით. რამდენი სტაფილო, რაღაცა საჭმელიე. მიდი, მიდი, ყველაფერი აიღე. აღარ მეტევა, მიდი აიღე. ფულიბი ავიღე. და იქ დავალაგოთ მაგიდასთან. წამო? მე რაღაცა გავაკეთე სახლისავით. წამო? მე ნახე რა დავდგე აქ გასაკეთებელი ამშენებლები. ეს რა არის? არ ვიცი, მაგრამ ნახე. არ ვიცი რა. კაი. მოდი აი აქ დავყაროთ ხორცს, მოდი. მოდი. აი აქ დავყაროთ საჭმელები. დაყარე აქ. და მერე შევწვათ ისა ხორცი. ნახე რამდენი რამე მოვიტანე. აი ეს ცეცხლისაა. ხო. მეგობრებო, გემშვიდობებით ნახვამდის. შემდეგ ლეველზე გადავიყვანე. ხო, მეგობრებო, გემშვიდობებით ნახვამდის. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ეხა დაიდება გაგრძელება.